Ավել խուտ շաբաթ 15 ցածը դա ածուցե Radio Georgian Times-ից Էթերში սպորտული թոք շոու դամատեվիտի դրո Radio Georgian Times-ի FM 92.3 վագետը դինոս ռացուցիտ Ոգես անույթ բացեմլո ռադիո մսմենելեբո դա մաուրեբլեբո շեգახსენებთ რომ თქვენ შეგიძლიათ Radio Georgian Times-ს უსმინოთ და უყუროთ როგორც Radio Talgaze FM 92.3 ასევე სილკნეტის საშუალებით შეგიძლიათ უყუროთ ჩვენს გადაცემას და მაგთისაცეც რა თქმა უნდა My Video G-ზეც. Მე კი გეტყვით რომ თქვენ უსმენთ და უყურებთ სპორტულ ток შოუს დამატებითი დრო მე მის თანყვან დავით ხვადაგიანი გახლავართ და დღეს ვისაუბრებთ ფეხბურთზე ვისაუბრებთ ჩვენს ნაკრებზე ეროვნულ ნაკრებზე რომელიც დღეს იწყებს სწორედ მსოფლიოს 2022 წლის ჩემპიონატის შესარჩევ ციკლს Pirueli matchi gvaq Stockholmshi Shvedetis zalyan zlier gundtan da aseve uakhlois ramdenime dgeshi kidev ori metad mishlovani matchi gvekneba Tbilisi Espanetan 28 marts da shemdeg 31 matchi gve gasvlaze sabrznetat ai am temis irguli chveni eronuli gundis irguli chvens molodinebze nebatakheluaze tu sheileba ase itkvas savaraudo shedegebze akhal mtsukhnelze ratkma unda frangi specialisti mogekhsenebat Vilsanioli chaudga chvens nakreb satavishi visaubreb chven გადაცემის სტუმრებთან ერთად ისინი კი არიან ბატონი რევაზ ზოზუაშვილი თბილისის დინამოს ლეგენდარული ფეხბურთელი დამსახურებული მწვრთნელი უკვე შემდგომში და ჟურნალისტი ჩემი კოლეგა გიორგი იაკობაშვილი ფეხბურთის დიდი კომაგი რომელთანაც ასევე გვექნება საინტერესო კითხვები და მისი მოსაზრები როგორც ჟურნალისტის ასევე როგორც კომაგის ფეხბურთისა და ვფიქრობ საინტერესო გადაცემა უნდა გამოვიდეს მაშასე დავიწყოთ მოგესალმებით პირველ რიგში ბატონებო დიდი მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები პირდაპირ გადავიდეთ თემაზე და თქვა ბატონ რეზო თქვენგან დავიწყებ მაშასე დღეს გვაქვს მატჩი კონკრეტული ახალი მოლოდინით ახალი იმედებით ყველა ციკლს ხვდებით ხოლმე ასე ბოლო 30 წელია მას შემდეგ რაც საქართველოს ფეხბურთი დამოუკიდებელი გახდა თუმცა ამ იმედებს არ უწერია ჯერჯერობით ახდენა და იმედი გვაქვს რომ უახლოეს მომავალში ახდება მიუხედავად იმისა რომ აი ახლა სულ რამდენიმე თვის წინ ჰქონდა ძალიან კარგი შესაძლებლობა რომ ევროპირველობაზე გვეთამაშა მაგრამ არ გამოვიდა თქვენ რასელით ამ შესარჩევი ციკლისგან ახალი მწვრთნელისგან და რამდენიმე ახალი საინტერესო ფეხბურთელიც არის გამოძახებული ნაკრების შემადგენლობაში რომელთა თამაში საქმეში ხილვა საინტერესო იქნება ნუ მე მგონი ამის უფლება რომ ჩვენი ქართული ფეხბურთზე ველაპარაკო წარსული დღევანდელი დღე და მომავალზეც და ასაკვირველია ერთ-ერთი უბედნიერესი დღეა ჩვენთვის ფეხბურთელებისთვის ეს პერიოდი, როდესაც მონაწილეობაში შევდივართ მსოფლიო ფეხბურთში, რასაც ქვია მსოფლიო ჩემპიონატი. მსოფლიო ჩემპიონატზე შესვლა, მსოფლიო ჩემპიონატზე თამაში და ნაკრების თამაში და მაშინ ხარ სახელმწიფო, როდესაც ყავს იქ წამსვლელი და იქ მოთამაშე ფეხბურთელები და იქ მოთამაშე გუნდი. ამიტომ მე იმდენად მე არ ვიცი მე ხელშეხება იმდენად ჯაჭური ხელშეხება მქონდა ჩემ უმფროს კოლეგებთან ჩემი წოვანების კოლეგებთან დღემადელ კოლეგებთან კიდე დღემადელი პლეადის კოლეგებთან რომ ერთი კაი დიდი ძლიერი ჯაჭვი გაკეთდება ფეხბურთელების რომელაც მონაწილეობა ღებულობდნენ მსოფლიო პირველობებზე და ქართველები აღიარებული იყვნენ როგორც არ ვიცი ფლანგის ვარსკვლავები ცენტრალური დამცველები მურთას ხურცილავა და გივი ჩოხელი სერაჩივაძე კაპიტნებად ამიტომ აი სოფლიო პირველობა სოფლიო თამაში არ მაკვირებს და იმიტომ რომ ქუჩიდან მოსული ვარ სოფლიო პირველობაზე რიონის პირიდან სოფლიო პირველობაზე და ამიტომ ისე გავიარე ეს ყველაფერი ეტაპი რომ ბარიერები ძალიან ძლიერი იყო გადასალახი და გადავიარე და დღეს რას ფიქრობ არაფერს არ ფიქრობ ფიქრობ ერთ რამეს ქართული ფეხბურთი ფეხბურთელები სოფლიო პირველობაზე უნდა მონაწილეობდეს ფინალში იმიტომ რომ ვინც მივიღეთ იქ მონაწილეობა ყველა საუკეთესო წამოვედით იქიდან კი ბატონო ხო ამიტომ მე ეჭვიძარ მეპარება რომ ჩვენი საქართველო ჩვენი ქართული ფეხბურთი
როგორც ქუთაისის წვანილი სულ არ ამოდის წვანედან, ისე ქართული ფეხბურთის აღმავლობას ნახავთ და ეს დღეიდან მინდა დაიწყოს. საინტერესო შედარება იყო ბანდერიოზო, გავაგრძელებ რა თქმა უნდა თქვენთან საუბარს. გიორგ, შენი მოსაზრება და შენი ასე ვთქვათ მოკლე რეზიუმე რო ვთქვათ იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს იწყება ახალი შესარჩევი და რას ელი პირადად შენ? Მე ვფიქრობ, სანიოლმა აბსოლუტურად სწორად განსაზღვრა და სიმართლეს თვალებში უნდა ჩავხედოთ. Ეს შესარჩევი ციკლი უნდა იყოს შემდეგი უკვე ევროპისთვის მოსამზადებელი, იმიტომ რომ ის ბიჭები, რომლებიც ახლა წამოვიდნენ, სწორედ იმას საქში არიან, რომ დღევანდელი გამოცდილება, რომელსაც შეიძენენ 3 და 4 წლის შემდეგ ძალიან წარადგებათ, როცა უკვე ფეხბურთელი დაღვინების ასაკში შედის, როცა მისი ოქროს წლები იწყება და ეს მოხდება 3-4 წლის შემდეგ. რა თქმა უნდა, თუ ტრამვიანობა არ გაგვთანჯავს, ჩვენ ყავს ძალიან კარგი ბოლო წლების პრეცედენტები გვაქვს. ძალიან კარგი მომავალი ყავს და ეს ტრამვიანობა ცალკე სალაპარაკო თემა, სანამ დაიწყებოდა გადაცემა, ბატონი რეზო გვიყვებოდა და გვეუბნებოდა. აქ ისეთ დეტალებია, რომ ვერც ჟურნალისტები, ვერც უბრალოდ გულშემატკივრები, რაც არ უნდა სტაჟიანები იყვნენ, ვერ ჩახვდებიან, თუ სპეციალისტებმა არ მიაქციეს ყურადღება. აი ჩაკვეტაძის თემა, რომელსაც ასევე იმეთველით, აი კენია, რომელიც ტრაგედია უბრალოდ რა მოხდა, ჩვენი მენტალური პრობლემები ეროვნული, რომელიც გვაქვს უბრალოდ ხშირ შემთხვევაში და ხელს გვიშლის კიდევაც, განსაკუთრებით აი დამოუკიდებლობა რაც მოიპოვეთ მას შემდეგ. ბევრია სალაპარაკო, თუმცა როგორც ახალი წელი იწყება ხოლმე რაღაც ახალი იმედებით, ესე არის, ესეც ჩემოდათო, განსაკუთრებით მას შემდეგ. ზოგადად ოპტიმისტი ერი. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც თბილისში ბულგარეთის სტოიჩკოვის ბულგარეთი დაამარცხეთ, ყოველი თამაში ჩვენთვის არის, რომ აი ხლა როგორც არჩევლებრივ გამოფენაში რომ აი მე ამისგან გავაკეთებ და ვერაფერსაც ჯერჯერობით ეს ხოჟელა იბრაგიმოვიჩიც და დღეს იმას და რეგულარიანტი გავუკეთე დავამარცხო. პირველი მაგია დასამარცხებელი მე დაკრებ. ბანდურეძო, თქვენთან გადმოალის ყავს ახალი მწვრთელი, ფრანგი სპეციალისტი, ჩემთვის ძალიან საპატივცემულო ფეხბურთელი თავიზროზეთ, თუმცა სამწვრთნელო ასე ვთქვათ გამოცდილება პირდაპირ ვთქვათ მაინცდამაინც დიდი არ გააჩნია და შთამბეჭდავი მით უმეტეს, ხო? თქვენი გადმოსახედიდან როგორ ფიქრობთ, რატომ გააკეთა ფედერაცია მარჩევანი ფრანგ სპეციალისტზე? ცოტა ხო არ დააგვიანდა კიდევაც ნაკრების მთავარი მწვრთნელის შერჩევა და რას უნდა ველოდოთ მისგან? ამ პრესკონფერენციაზე განაცხადა სანიოლმა, რომ ვითამაშებთ შემტევ ფეხბურთს. ანუ რაღაც ქართველების ხასიათში დაინახა ეს. თუ რა შეასახა? ნუ ახლა მაგ შეკითხვას უცხოდ გახსნა, ესე იგი ის ტრენერი, ის მწვრთნელი, რომელიც აქცენტს აკეთებს შემტევ ფეხბურთზე, რა დააშავა დაცვა? მაგრამ ჩვენ გარმონიული ფეხბურთი უნდა ვითამაშო, საჭიროა ყველა ვაწობი წინ, საჭიროა ყველა ფრთდება უკან, იმიტომ რომ უკვე დროა გადავიღოთ ეს თამაში კალათბურთელებით. პრინციპში ტოტალური ფეხბურთი. ტოტალური ფეხბურთი, ხო, იმიტომ რომ როდიდან დაიწყო მაგის აღორძინება ჰოლანდიის ნაკრებმა და მიდიოდნენ წინ უკან, მოდიოდნენ ყველა უკან და ის რომ მე დღეს რათ უნდა ლაპარაკი, რომ პირველ ნომრად ვთამაშობ, ამიტომ შეტევას ვთამაშობ, ამის მაგალითები ახლა ჩვენ თამაშებში გვაქვს, რომ უყურებთ რომ თამაშები მიდის 80% ყველა შეტევაშია, უყურებ რომ 4 გოლი, 3 გოლი, 5, 2 თავს იკებენ. ძველები აქტიურად ერთვებიან ძალიან. აქტიურად ერთვებიან, ტოვებენ ზონებს და მაგრამ ვის უნდა ეგეთი ფეხბურთი? ვის უნდა ეგეთი ფეხბურთი? 3 და 4 და 5 რო გაგევა და 5 და 4-ს იმაშობ, რატო გაჩერებ დაცვას? მოდი გარმონიულად არ არის ეს სტორი სალაპარაკო, რომ პირველ ნომრად თამაშობ, პირველ ნომრად თუ თამაშობ დაცვაში უნდა იყო, კარებში უნდა იყო, შუაში უნდა იყო და შეტევაში უნდა იყო. და ასე რომ დღეს დადგა ის ეპოქა და დადგა ის ფეხბურთი, რომ თუ თითეული ფეხბურთელი მოედანზე თავისი ზონიდან არ გადადის სხვა ზონაში და იმ ზონის თამაში არ იცის ზუსტად როგორ უნდა ითამაშოს, ის ფეხბურთელი დღეს მსოფლიო პირველობისთვის არაა მზად. ბანდურეძო, ჩაგიკითხებთ, ანუ სანიოლის ამ პოსტულატს არ ეთანხმებით გარკვეულად? არა, მე ახლა თქვენ არ გეთანხმებით, იმიტომ რომ შორს იქით არასდროს არ თქვათ იგი, რომ ჩვენ მსოფლიო პირველობაზე ვერ გავალთ და ამას ვთამაშობთ, იმიტომ რომ ევროპაზე კარგად ვითამაშოთ. არა, ჩვენ ახლა მსოფლიო პირველობისთვის უნდა ვითამაშოთ, გაიგე, რომ ჩვენი გუნდი და ჩვენი გუნდი გახდეს ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში, როგორც ვიყავით.
Tvar, au, eclaroșen, am găsit dava levamice, rome, ai, cel, am, es, stopi opi Europa, i vitu unda i tamașo, tro, mere, Europa, zvei ca e gamuște, dar, aki da, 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 la sacrilegiu. Vai, Jogani, risizange biari, am gândit, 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 am Vite vă zato, mașin ragact, tici, ragact, rohure, situație, situația, soro, tkven, fizicura ta mas vera, sept, computere ce iase, tukve, computere, gata, telefon, telegin, șehede, rasova, eger, holează sau că tu să fie multeni. Reupus mogaceos, mesida, aset, da, iset, varsclebi. Anda, tu gina dramandeli Ibrahimovici. Uzda otri sati, dar nu zăbi na kere ebi, să nebi na kere ebi. Pati uzce mă spus ahurăm, să aset asak și pe hurtelile aserul n-am ajuns. Profesionali martor. Tu gina, tu gina. Ronaldo, Ronaldo, adgiliara, ubanși, moedani u alcotes, na kere ebi da, i stadioni. Da? Tarbasi. Da. Kidekai, es computer s-o chartau. I cu ureb, rogor, amis tehnicul și sașul ureb, rogor, vargișos, reali, rogor, vargișos, satiho, satiho, da, magi, ce e? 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 Ce Tundas dacă ești trebuie copilul, cum mai înscarge să ajungi? Asta e problema. Mocle perioadă, ce este alon, tlianat, cartul, peburti, dar are resurse acum. Gamul i-a halbat, ce mi s-a zis, ăla este peburti, vinț, unda igos. Când homarga, trame, se tine, ganshoi, bultar, nu genul, ai vigat ce e leva, ide copil. Ai adres pe la ze cargi hiti. Are Kobiashvili, Iashvili, Damaki. Sameuri. Uite, rome, iertat. Riskiani, kaci, mainz gamartelebulia. Mi tu metes, tu șeuhedau, roca cuke, trilisla, da su lebuli, hoci gupic nobilia, da modihar sa kartolo znakreši, romelic, ali nu rating și dublat, ga čujem da sam cuharot, magram bakti, ahom, espaneti kao švedeti, kao sabezneti, romelic, navduja tarar, kad samo sakravi gundi da, akedan šen, nu, usahelo da aluda da asul lo, ho, și ni s-a întors lo, carierele se efectuează etapi, ho, roga cu de bolu adgilze, nu, ho, ramhela minus ceaițer.
Ახლა ესეც რისკია. აქ აქ სტორი შეხედულება გაქვთ უკვე. აქ აქ რისკი კი აქ, რისკი გააკეთა, მაგრამ ერთია თეორიულად რას ლაპარაკობ, არა პრაქტიკულად რას შევეხებით. აი მოღვაწეობას, მონაწილეობას. კი ძნელია ახლა დღეს ამ სიტუაციაში დაკრების ცვლილება რათუ და ლაპარაკი, იმიტომ რომ სადა ის ჩვენ პერიოდში რომ შეკრებები იყო და გაგიშობდნენ ერთი თვე და მიდი ნაკერწად ერთად დღეს გადაერთ რამდენიმე დღე სულ სისტრაფეში უნდა 3 დღეში 4 დღეში 5 დღეში უნდა აი მეტი უკვე მეტი ყურადღებიანი და მეტი ჩართული ტელევიზორში კომპიუტერში და იმეში უნდა ინფორმაცია ასე შემდეგში იმიტომ რომ ექსაშოლება სხვანაირად არ გაძლევს და ამიტომ თუ ამას დღევანდელი ჩვენი ძნელი გაუძლებს და აიტანს და დაგვანახებს რომ ეს კეთდება და აუცილებლად საქართველოს ჩემპიონატიდან ნაკრები აუცილებლად უნდა იყოს საქართველოს. გიორგი ისმენაბა. აი სწორედ მაგის თქმა მინდა უბრალოდ რა. რა აზრი ქონდა და რა აზრი ექნება უთამაშებელი ფეხბურთელი ჩამოიყვანო უცხოეთიდან. უბრალოდ დასვა აყურებინო თან თვითონვე წინასწარო ის რომ ვერ ითამაშებს. ამას მირჩევნია მეც გულშემატკივარს და თვითონ ფეხბურთელსაც რომ ფეხბურთელი რომელიც თამაშობს საქართველოს ჩემპიონატში მას კონდეს აი ეს სტიმული რომ სტიმული დიდია სტიმული რომ თუნდაც არათამაშონ აი ხა წარმოიდგინეთ თუნდაც არათამაშონ შვედეთში წაიყვანონ ახლოს ნახოს ეს გარემო სიტუაცია შეეგუოს შეეჩვიოს თუნდაც არითამაშოს ის უკვე სხვებისთვის მაგალითი არა სტოკჰოლმში იყო და ეს ერთ დერეფანში იბრაგიმოვიჩთან ერთად იდგა ოგენაცოლე წარმოიდგინეთ რა ხელა სტიმული იქნება ბატონო კეცი იმაშობა ხო ხედავ დღეს ისე და ბატონო რო აი ერთ წამი დავასრულებ უბრალოდ რა რომ მე ფიქრობდა რაღაც ესეთი განცდა მაქვს კობიაშვილს და იაშვილს სანიელთან ეს მოთხოვნა ქონდათ რომ ვიღაცეები გასუქებულები თუ ტრამიანები თუ როგორ არის ფორმაში არ ყოფილი ბოლო რა თქმა უნდა ჯობია აქ იყო მუდმივად ესწრებოდი თავად ის რომ ესწრები საქართველოს ჩემპიონს თამაშებს აქტიურად და აქ ხარ უკვე იმას შეს რომ თვალი გიყურებს გინდა ფორმაში იყო გინდა ივარჯიშო გინდა უბრალოდ ცონარა და უქნარა არავინ არ დაგიძახოს მეთუმეტეს თუ სამიოლი ქვია ის სამიოლი რო იქ არის გვერდზე ან კობიაშვილი უზის და ანიაშვილი ეს ხო ბევრს ნიშნავს უბრალოდ უკვე გამოჩნდა ჩემპიონატის დაწყებაზე მაგის სადაც ესტრებოდა ყველგან გაითამაშები წევიდა აი ეს ყველა ან მოინდომეს ბიჭო აი აი მონტორი მებძოლი გოლები და ჩანდა რომ აი სპორტიულად თამაშობდნენ, აი სპორტსმენებად თამაშობდნენ და სვაჟინი გამოავლინეს. ამასთან ერთად დღეს აქ კიდე თავის გამოჩენის საშუალება თვითონ პრინციპი გაძლევს ამას, რომ დღეს უფროსი წნელი პირველად გავდივართ მოედანზე და დავანახებ, რომ ჩემი ადგილი სულ იქნება აქ. აი ამ ეს მონდომება იმათ არ აქვს. ჩვენა გვაქვს და ამონდომებით დღეს მაქვს ამისუბლება თქვათ რომ ჩვენ იმგან დაწავაგებთ და შეიძლება მოუგოთ კიდევაც აი ამ ფეხბურთის კანონით აი ამ ფეხბურთის კანონით ბატონებო ახლა მცირე სარეკლამო პაუზის დრო დადგა ჩვენს ეთერში რამდენიმე წუთით დაგემშვიდობებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და კვლავ გავაგრძელებთ ამ საინტერესო თემის ირგვლივ საუბარს დაგველოდეთ ყოველ ხუთშაბათ 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. დაბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში ძვირფასო რადიო მსმენელებო. შეგახსენებთ თქვენ უსმენთ სპორტულ ток-შოუს დამატებითი დრო და დღეს ჩვენ საუბრობთ სანაკრებო მატჩებზე, უფრო სწორად ჩვენი ნაკრების ირგვლივ. გვაქვს დისკუსია და აზრთა გაცვლა გამოცვლა. დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან დინამო თბილისის ლეგენდარული ფეხბურთელი ბატონი რეზო ძოძუაშვილი და ჩემი კოლეგა ჟურნალისტი გია იაკობაშვილი. ჩვენ შევჩერდით იმ თემაზე, როდესაც საუბრობდით თუ რა ველით და რა გვინდა და რა მოთხოვნები გვაქვს ჩვენი იგივე ახალი მწვრთნელისგან ფეხბურთელისგან და აი რა თქვა პატარა პროგნოზირებასაც ვაკეთებთ უფრო სწორად მინდა რომ გავაკეთოთ ბატონო გამოძახებული ყავს ახალ მწვრთნელს ახალი ფეხბურთელები ძალიან საინტერესო ბიჭი მოჩანს ბელგიურ სერენში მოთამაშე მიქაუტაძე ჟორჟ გიორგი მიქაუტაძე როგორც უძახიან და ძალიან გამიხარდა რომ სიხარული დაეთანხმა ნაკრებში გამოძახებას მე პირა
ზოგადად, აი ხა ვიდეო მაინც ხვარი და ცოცხლად თამაშის ნახვა სულ სხვა და იმედი მაქვს დღეს ძალიან კარგი კუთხით დაგვანახებს თავს, მაგრამ რასაც უყურე ვიდეო მასალებით მის გატანილ გოლებს, ეს ბიჭი რაღაცნაირი სხვანაირი ფორვარდია, აი არატიპიური, რაც ბოლო წლებში ჩვენთან არის. შეუძლია ტანის ჩადგმა, მოტყუება, თავის თამაში, პასის მიცემა, ანუ რასაც უყურე ამ ფრონტით, ყველა მიმართულებით ორივე ფეხს კარგად ხმარობს, რაც ყველაზე მთავარია, არ არის ასე ვთქვათ ფეხბურთის ტერმინოლოგიით ვთქვათ ძალფეხა. მის გარდა ყავს კვარაცხელია, რომელმაც უკვე ბოლო ორი წელია მინიმუმ სულ უმატებს და უმატებს და კარგად დაგვამახსოვრა თავი. წინა ხაში, ასე ვთქვათ, შეტევის ხაში, პრინციპში რო ავიღოთ, ლობჟანიძე ძალიან კარგად თამაშობს ბოლო დროს, აბა შენგელიას შეუძლია მშვენივრად თამაში. ნინოა კიდე რომ ნინოს ნუ ჯერჯერობით ვერ ვიძახებთ, არ იძახებთ ნელ, იმიტომ რომ მაინც თადარიგის ფეხბურთელია პაოკში და ვერ ვერტორე, ასევე დიდი პოტენციალია ჩემი აზრით მასში. ანუ ამ ხრივ სანილოს პრინციპში შეიძლება არჩევანი დიდიც აქვს. აი რა გოლების მიხედვით რომ მიყვეთ თქვენ შემადგენლობას, რა თქმა უნდა გაცნობილი ხართ, სად ხედავთ ჩვენს ასე ვთქვათ უფრო კარგ პოტენციალს და რითი შეგვიძლია ვთქვათ იგივე შვედებს დავამახსოვროთ თავი და შემდგომ უკვე სხვა გუნდებსაც. ეხლა ჩვენი ბოლო თამაშებიდან რო ვიღოთ შარშანდელი თამაშებით, შეგვიძლია ვთქვათ რომ გარმონიაში, მთლიანობაში, ხო, გარდიანებული ძალაში საშუალოზე კაი ყველგან ვიყავით. აი ხე ბეკარე იყო და რეალურად კარგად ჩაატარა დაცვის ფუნქციები, მარცხენა დამცველი ყავდა ცოტა პრობლემურად, თვარა იქ მარჯვენა დამცველი გენიალურად თამაშობს, კაკაბაძე კარგად თამაშობს, ბოლოს მოუკლო. არა, იქ რატომ მოუკლო? იცი კი არ მოუკლო, მეტი ფუნქციები დაეკისრა, რატომ ფუნქციები დაედა შეტევაში? კი ბატონო, ზედმეტი ფუნქციები და აი ამ ზედმეტი ფუნქციებით უკან ჩამოსულა და უკვე დაზღვევაზე წასვლა და იქ გადარჩენის ვარიანტს ვეღარ ასტრებდა. მაგრამ ის რომ კლიანობაში სანდოარი, კლიანობაში სანდოარი და ერთ-ერთი ძირითადი შემადგენლობის ფეხბურთელია პირველი დღიდან, რაც ესე იგი ამიტომ შეუცვლელიც მოჩანს ისეთში, ხო, ამიტომ ეხლა ნახევარდაცვის და შეტევის ვარიანტი კლიანობაში რო ვიღოთ, ხო, იბრაგიმოვიჩი არ აქვს, არ აქვს, მაგრამ ახლა ჩვენ რაღაცნაირად ერთი ახალგაზრდა ბიჭი რომ გამოჩდება, იმითი გვინდა ყველაფრის მოგება და ამიტომ გავჩერდეთ მაგალითად და განვიხილოთ კვარაცხელია. ხო, კვარაცხელია იმდენად დიდი რეკლამა აქვს ახლა და ყველგან არის მისი გვარი ნაჩვენები, რომ ნებისმიერი ცნელი მოწინააღმდეგე ცნელი აბა იყონი ახლოს, აბა უყურე მარცხენას როგორ ხმარობს, აპარაგე ამას ვაშობა, ამას ამოშულ და ზედმეტი ყურადღება გადადის მას, გადალახა ზედმეტი გადალახა მაშინ მარტო მაგას არა, მამამისაც უნდა მეფეროთ, იმიტომ რომ მამამისის გაძლია მაგი და ჩვენი ერთი სამყაროს ის, ამიტომ ღმერთ ვაქნას რომ ამ ბიჭს დღეს გადაელახოს ეს ფაქტორი, ძლიერი ფაქტორი, რასაც ქვია პერსონალ კაცკეყოლება და ამას გაუძელი. ანუ თუმცა რასაც უყურებთ იგივე რუსეთის ჩემპიონატში, რომელიც სულაც არ არის დილი ფეხბურთის მოტრიალი, ასე ვთქვათ კლუბები არ თამაშობენ, კომპლექსი და შიში არავისთან აღარ აქვთ. არ თვითონ კვარაცხელია. კი, მაგრამ რა არის ცი ბიჭო, რაც მეც თამაშობ და შენს кайს ანახებ, იქ ერთ-ერთზე შეიძლება იყვნენ და ამან გაასწროს და მოატყუოს და აქ ყველაფერი, მაგრამ ვაი თუ კოლექტიურად ვაფშე კუჩა გავიკეთოთ, ხო იცი რასაც ამას, ანუ ბიჭობიდან მამაკაცობაში უნდა გადავიდეს ამ ელემენტა, ესა ძალიან მნიშვნელოვანი ხასიათი და იცი აი კიდე დღემანდელი თამაში იმდენად ის სახიფათოა იმითინ რომ ბიჭებმა აი ზედმეტად არ გააკეთონ, ტრენერს უნდა მოვაწონო თავი, ცნელს უნდა მოვაწონო თავი, ეს ნაბიჯის უფლებაც არ აქვს თქვენ და აი ცნელის და ფეხბურთელის შორის ეს სამდღიანი ურთიერთობები და თეორიულად მომზადება და ფსიქოლოგიურად თუ ეს გაკეთებული არის თანხვედრაში არის ის ჯინი რომ მე დღეს ამას უნდა ვანახო, ჩემთავს გულშემატკივარს კი არა, რომელიც ერთი ოჯახი ვართ,
Ai amasat, tema de la prostuia, unda vana home, cu arațcheliat, varda, șengeliat. Ai e orive, var, trebuie să sunt acino. Da? E mașin, tunelista, gundista, teli, samcaro, tremandeli, vințaria, nic, ceasulida, trebuie să aprialebe, cartul droșas. Să cartelul amasim să hurez. Ghibatul, Gheorghe, ce ne-a zis? Me, ertiram mindea tu ca. Anul golebis. Absolut, da, tu e tak, bato, rezostai. Erti sulima, crudis da izgheba, tam e și vaie șeteva și es potențiali romeli, sai, cu asta mai zic, cu asta șeteva, emitorul. Gheorghe, ce-a zis, ce-a zis, ce-a zis, ce-a zis, ce-a zis, bolo, ramdenime, celis mandize, aseti șetevi potențiali, ce în gunci mi-ar mai fost. Han nu era stramul, zic, am o guacă, da, han ori, han sami, han rauici, da, bolo, Macedonia s-a rugat să nu-i imdeni da guacă, da, ești bașa, tu-ți va trebui. Hojobi argaui să nu-i trebui să mai. Ai ehla, ești imetski de upromadle, nu mai aseti potențialist, minimum potențialist, cone, bicebi, arianț, ina haș. Ai chip homine, da, sa, roța, aseti tehnicul pe urtele, pe cost, țalian, țalian tehnicul pe urtele, pe cost. Cardoval, e suhșirat, ca cu sașoleba, dar ca e grețo de boli standarde. Dar centan, ai bolo, clebia, mi arvici, sa e tot arvici, standardul zebi, e largișo, talia minusicum. Avargișo, sam bolodros, indinicut, hurebi, kunda, da. Ertic, iar, nahevare, sahipato momenti arșec mila. Bolo, clebši, me vinț maxosro. Metena kalebat, kargat asrolebda, kuthur sanjarima, stabilurat, iho, cotahani, henia, cotahani, ragaț, arabidze gamočta, da, konda, momeca imedi, latuja, da, Georgis, da, naklisitki, vatono, ari. Ho, arabidze, zalian, arabidze, aruna, da, e kargos, aruna, da, e kargos, tu stai mešini, obrot, tam si hasiati, sare, tramieno, baca, irblis momenti sa, me ubrot, mrava, ertl, talce, readre, Facebook, se, mereki, de gavime, urero. Trei stura mea clea, cartul ferbut, se iodizire buli marili ametki. Anu, figuris cum e intelecti, sa ferbutu azrov neba, ma ciori standard, sa atkma una, șesulebas, ideba home, YouTube ze, iseti șesulebe viare, hanki, da, oste bi ho. Ca oste bi, da, oste bi, ram din germe de atriale pro, uhuru, amasinat, kide raga sa iko, jarim, ma ise șia sules, vezi mecare gains rada, vezi kedel și ferbutele. Cam e gata, es homcotnelis tema, și în manam de ulaparakobit, kide a intelecti sa. Am băut și da pe urmă visa obrete, că magazul vermovase. Radit intelecti cerde bada, ravardici cerde bai maso. Otchmuz da mea te tuce roca. Purti arunda gaușa da, una moișoro. Mata obasit scrip să să cutar să jarimă moiten. Tana nu. Aki se miu divar tazrone basta. McDonald's Da, BMW-s, idu-as misia, azroneba, vertsteba, ubraut, cam e get, rașie sa. Talien sa amtu haram. Talien sa amtu haram. Standardit, da, menguni, ragaț, orma, sama, pehurtela, mudmivat, unda e jos, nakrep, șege, tebe, da, clubis, tele, suna, da, e valotro, eseni, avardice, sahci, kansa, cu trebuat, cu turiști, ce am uțot de baze, autis, mă uțot de baze, handa, handa, gas, pehurtel, da, auti, ver ce am uțot. Islandii, nakrep, se rugură, din rașebo, da, auti, da, cu turze, uare, sa da, cu kete, sa da, hoda. Pehurtel, iza, hoda, rusebi, e cu agete, revaz. Futbolul mi-l acei nebivai, hurda rame, murce, Nakrepši, au avut exitve, oritve, samitve, ertitve, video, da, sam ket America și aș tamași. Da, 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 da,
Ilo, datunașul am agit pe ego, s-a mult dat otrițe. Atriala, mă gândesc. Ce-a s-o bine? Ia, mușinima. Mitorul Lubanovski, o mașină, mai iți cărda, uite, aman, te uțoiz, concurenție. Vedeam, e mere, imi-s concurenție, da, imi-s concurenție, te chemă, vigăt. Lubanovski, șuenier, rogorțuiți, mama, ce mi-s gândesc, șuenier, Hmelpotovsk, uthuri, da, laturi, da, urtul, da, magram, isetim, nișel, lobis goli, rogorțuiți, da, Ilia, gaita, na, ara, gata, mi-e carieră. Ma, Era un lucru mat. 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 Era un Așcarat să jarim oșt să acție, ce nu ani da, jarima da cu nici n-am să jma. Mem gonist upare, otvorste, să jda. Manu charma, ma cea izim, zali an dit chans, ekamata da. Arda ichiam, să jma ucan da do jarima. Ram axus, echlai ci. Televizor și ucure de stadion zi arvi, avem magmomici. Manu chari, tham așa bude chat zeul getrebi tu gaxot. Ham zare bulma, getrebi amu izi, dar met ki ak raga zan buchte ba. Ozda xuti, ozda epsim. Mandeli tamashi, că s-a gătit să creeze, ritmul n-a deit scos. Aia e tehnica, tactica, strategia, tu n-ai ti, cigarit, da, ești cigarit, tu șinit, ai șignit, da, n-am ugdis, da, gadihar, am cigarit, ho, ho, la perica am ugdis, da, n-ați curulia. Ce-ți mai ești cigarit, ho, aia. Suaha, nevzoli suli, pida pe tu, nevzoli suli, romeli, suda conde. Ai cigarit, ari, nevzoli suli, bati, da, es, ertet pirul, imași, zevit, sam caroșit gaz, ca și cu personal, ca și cu tactica, și cu tehnica, da, gigari, mai gigari. Plus demodan. Plus demodan. Cum ți-i hot sau suar, suvalan, hoguic cubi, da, bara. Tu hiu, da, gigari. Bato nebo, zalian sota drog ceva, am saubar saubar și gigau, da, ne ne lași, ce în gangul nu-l dam. Mida, ai tipo rezume gava că sunt. Șvedetis nakrebi, aris, atleturi nakrebi, Romel, tati, tu pe hurtel si mai mult, mi-am metra otmozdat, da, bali, arce, tiarari, pirata, arce, mi-am da, bali, bagra, mai se ulebi, că e vodan, șuedeps. Ubralu Adamian, nefsat, romel, viski, eu și Europa, ce pe nazi, gușe, mi-am curiozat, când ce-am văzut, nu, tu, ton sportsmen, nefsat. Zogada de iria, este tia, anahari, roi, tu, acolo, am tia. Tamașoben, este hist pe hurt, talagirul pe hurt, asta e tot, Iți spui la tavi sacme, fantazista tu șezi leba, ori sami pe hurteli, ești zlatarni, me ore Forsbergi. Da, ai si saki, roari, ahal gazda bici. Se, dar nerceni, hoela concretul amuțana, s-a surles concretul, contact și ședis, pizicul. Rishardze, șeguzlia, cuen, tkuat, șuedetan, drevandel, maci, mi-o acțiu, tarma treba, da, amit ne lași, eu ajamu, cuen, drevandel, gadați. Ori o de situit. Patot mă rezumunde, tkuas, da, ce îndrosez, patot rezumunde. Egalitate, me, ikrovico. Rovi cu ikve, da, hvelas, da cu caldi, e trameși, uite, am argabit, odres, tu ginda, ai ortam zolic ageba, ci daoba, catolic ci daoba, ai ortam zolic, da, vițcăm gigarit, ago, gigrianat gamodi, da, gigrianat ivzole, da, gigrianat cadeeci burti, da, gigrianat și astrule, e standardul în gomareoba, agen gazome, rogoțmanul ceara, ketric suaiția, da, e se dat, e se și agde, e magaliti condes, e kina gadmut se muli sa golepasi. Am uitat, beuri ase tebi, romelic, cven, gadmogabuli guac, didi pe burti, da, gadat se muli guac, cveni pliadaci, da, am pliadamatski, da, tremandeli, ratunda la baraki, tremandeli, garceva, deci am tamașis, tatăl meu garceva, unde aici trebuie să se. Ro, vice bo, apa mecari, apa dațva, apa dacheva dațva, apa tavdasma, hoela, mertianat, raucnat, mecare, la ce izleva, tavda gelebulat, standardul în gomare, la ce izleva, meti curat greba,
Arcegizlia, Janiania, Ibrahimovicia, da, Maglad Gashenze, i se doude kiro, polomeci gard, i veci da, șența acile, bichița acile, vage. Da, zona și tava șopscoela, mai în spirul de șehoedrat, ar trebui să fie zona și unda șeușu, tu s-a ținut, bragi, mă uiștam, personal caț, miacciu, ahlus, ic, da, zgola, ide unda gachet, trebuie. Ela periu unda gachet. Ela periu unda gachet. Ai, ghetui, tu ești Liverpoolis, Liverpoolis, tu ești comagiva. Samus da, tieni, slebu, dar mara, rac, ramus, ma, gaucheta. Salas, Pinalci, Mehele Bielci, Hocah Bichomet, Kira, Mihara, Magit Moigur, Aistan Mashira, Isetebiro, colectivul situației vidan camam dinare, tamașis mogeba. Comand, ardeiuit, o ubralu baciokirua, coi ți gai, imisizuste, imisizuste, ai, nardi pași, șem, perși, da, ceni, burti are cargeba. Ei, burtis mobtileba, da, uțileba, da, cagoreba, da, magari, agurcine buli, arhala, conceteuebi, da, titeuri dacă argul burze, ucue, Ucașe motria leba, da, strafica acțeva chiar, reactivul ca să acțeva. S-a bednierut magis potențialis cu nepehbutele, vii cu haos, ghive, paracele, ghive, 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 da dialogi gamoguvidan pirvel rikshi chvens nakrebs usurot drevandel shekhvedrashi tarmateba da aramkholo drevandel shekhvedrashi tsikli iqeba shemdgom espanetia shemdgom saberznetia da visurot rom am sami matchi da rogorc minimum ise gamoviddet rom dakarguli shansi jgupidan gasulisa ar kondes ai qualaze mtavari es imton rom shemdeg gulagatekhilobas mozdevs kheli chaknevas da ai amisgan pirveli tamashi dges unda chavdot amis sapuzveli chemi suruli es ikneba Ce mi-a arătat, vedem cum e bine. Gigari, magram, gigari, ai echla, ce înseamnă emoționat. La paracot, sau vreodată, gvinda, ro, gadavcet, ce ni, ce ni, aies, felanairi, codna, gigari, ce ni, nakreps, egi, es misulikos, matanda, tauhmare vodit, ragasnare, ai am, im, nabidžebit, rasac, isini, iktamaš, uvidat, ce nakidam guce matke. Vreki de imaz davamat, ce mu dat oro, uam rabđerovar, etel și n-am copilor, ese strapatruvara, sunt sarda su. Kali, zalia didi madlubo, bato libo, ki devet hl gada gihti, didi madlubo, asma obdani nevisi, tom rovisi sa interos sa obristis, amit čo eni gada cemila, zuri pasu radio se onelo da suru lebulian, momo val šehoj dramde, imi meditrom, hval, hval, ani gahari bule bivik nevi, caka tolos nakrebis, kargi, rogorc minimum, kargi tamaši, da še sa vami si šedek. Hval, tor, hval, tor, hval, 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 Ხოლო ხუთშაბათ 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. Რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3 ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით.